როგორც იცით, შევეცდები ვისაუბრო ერთ ძალიან საინტერესო მოვლენაზე, რომელიც რამდენადაც მახსოვს, მაინც ნაკლებად არის შესწავლილი ქართულ კინოს ისტორიაში. ეს არის ქართული კინო ავანგარდის განვითარება 20-იანი წლებიდან 30-იან წლებამდე და უბრალოდ 60-იან წლებამდეც. შევეცდები, რომ ჩავატიო დროში და სიამოვნებით მოგისმენთ შემდეგ. აი, დავეცხებ მაშინ, ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. მე ვთქვი, რომ ნაკლებად შესწავლილია თქო ეს საკითხი, მაგრამ ჯერ კიდევ 90-იან წლებში ქალ ბატონმა ლუნდა ეს საცემი გამოაქვეყნა სტატია ქართულ ფუტურიზმზე, ციკლში, რომელსაც ეხლა კინემატოგრაფიული ძიებები და პირველად შეიძლება ასე ითქვას ქართული ავანგარდის, ისე ვთქვათ, კინოში რა ძიებებიც ჰქონდა ამ ავანგარდს, იქ ძალიან კარგად წარმოჩინდა, იმუშავა არქივებზე და ზოგიერთი ამიდანაც საინტერესოა, რომ თქვენი ნებართვით გაგაცნოთ კიდეც, ანუ ციტატებიც მოვიტანეთ. პირველი ქართული ფუტურისტული მანიფესტი, რომელიც გამოქვეყნდა 1922 წელს, უაღრესად საინტერესოა და შეიძლება ამ მანიფესტმა გარკვეული თვალსაზრისით დაასწრო კიდეც რუსულ მანიფესტებს. ყოველ შემთხვევაში კინემატოგრაფისტებმა, ან მომავალმა კინემატოგრაფისტებმა მიიღეს მონაწილეობა ამ მანიფესტის დაწერაში და ნამდვილად რევოლუციურია და დავინახავთ, საიდან სად მივიდა ეს თაობა, მოდით თაობა დავარქვათ, ეს სკოლა, რომელიც ასე იწყებდა. უარყოფთ წარსულს, რადგან იგი არის სამლოცველო ბებრების და მომაკვდავების, შორს ჩვენგან დამბლა დაცემულებო, ამიერიდან საქართველო ჩვენგან იწყება. უარყოფთ წარსულს და დამბლა დაცემულები და ბებრები, ეს ყველაზე ესეთი რადიკალური განცხადება იყო, ამას ბევრი რუსი ფუტურისტიც კი ვერ ბედავდა, შეიძლება ასე ითქვას, და ამ ფრაზაშიც უკვე კარგად ჩანს, რომ ქართული ავანგარდი იწყებდა ერთი მხრივ კულტურის უარყოფას, კულტურისა, რომელიც გარკვეული თვალსაზრისით პოლიციელის როლს ასრულებს შემოქმედისთვის, ასეც ვამბობთ ხოლმე, კულტურული ადამიანი, და კულტურული ადამიანი ეს კომპლიმენტია როგორც წესი, მაგრამ კულტურული ადამიანი კულტურულ შემოქმედზე რო ამბობთ ხოლმე, ეს უკვე ნიშნავს, რომ იმ შემოქმედს გარკვეული პრობლემები აქვს. და მეორე, როცა ისინი ხმარობენ სიტყვას გენერალი, გენერალი მამა შეგვიძლია ვთქვათ, ისინი უარყოფენ გენერლებს ხელოვნებაში და კულტურა არის თავისთავად გააზრებული როგორც გენერალი, რომელიც ხელს უსვლის ხელოვნებას განვითარდეს. ეს რადიკალიზმი გრძელდება. ძალიან საინტერესოა, რომ 1923 წელს ფუტურისტები მართავენ თავიანთ პირველ საღამოს კონსერვატორიაში. ეს ალბათ მნიშვნელოვანი მეტაფორაა, რომ კონსერვატორიაში მართავენ საღამოს ადამიანები, რომლებიც ერთი წლის შემდეგ გამოსცემენ ჟურნალს „ჰაშორი SO4“. „ჰაშორი SO4“ საინტერესო ჟურნალი არის, შეიძლება ითქვას, რა თქმა უნდა, ლიტერატურათმცოდნეებისთვის, მაგრამ არანაკლებ საინტერესო არის იმ ადამიანებისთვის, რომლებიც დაინტერესებულნი არიან კინოთი, რადგანაც ეს ჟურნალი არის, შეიძლება ითქვას, პირველი თეორიული ქართული ჟურნალი კინოხელოვნებაზე, სადაც თითქმის ყველა სტატიაში საუბარია გადალაგებაზე და ორგანიზაციაზე. გადალაგება ერთი სიტყვა, რომელსაც ისინი ხშირად ხმარობენ, ორგანიზაცია მეორე სიტყვა, რომელსაც ხშირად ხმარობენ. საუბარი არის არა მხოლოდ ქვეყნის გადალაგებაზე, მოდით ასე ვთქვათ, ესე ქვეყანა მოითხოვს გადალაგებას, ქვეყანა მოითხოვს რეალური კომბინაციის შეცვლას ახალი კომბინაციით და შესაბამისად ახალ ორგანიზაციას. ესე იგი, ყველაფერი, რაც მანამდე არსებობდა, იყო არასწორად, მოდით ასე ვთქვათ, დაორგანიზებული, ანუ არასწორად აგებული, მოდით ასე ვთქვათ. და კინემატოგრაფს და კინემატოგრაფს ახსენებენ ისინი, უწოდებენ პირველ ინტერნაციონალისტს. მიაქციეთ ყურადღება. საუბარი არის პირველ ინტერნაციონალისტზე და ეს არ არის ინტერნაციონალი იმ გაგებით, რომელი გაგებითაც დამკვიდრდება საბჭოთა ეპოქაში. საუბარი არის კინოს ინტერნაციონალურ, ასე ვთქვათ, ენაზე, იმ ენაზე, რომელიც ყველა ხალხისთვის ერთნაირად იქნება გასაგები, და კინოს ბუნებაზე, რომელიც პირველად შეიძლება ასე ითქვეს ღრმად გამოიკვლიეს ამერიკელებმა, დევიდ ვორ გრიფითმა, შემდეგ აიტაცეს რუსმა ავანგარდისტებმა, რუსმა კინო ავანგარდისტებმა, და რუსეთიდან
ამას ხასუსვამდნენ. რუსეთიდან შემოდის ეს იდეა, რომ კინოხელოვნება ეს არის მსოფლიო ენა, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს პრობლემა, რომელსაც ჩვენ შეგვიძლია ბაბილონის გოდოლის პრობლემა ვუწოდოთ. აი ეს ინტერნაციონალიზმი ავანგარდისთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო და ძალიან მნიშვნელოვანი არის შალვა ალხაზიშვილის წერილი, ალბათ იმ ადამიანებისთვის, ვისაც კინო აინტერესებს, სადაც ალხაზიშვილი ამბობს, რომ კინო უფრო ცხოვრება, ვიდრე თვითონ ცხოვრება. ალხაზიშვილი ფაქტობრივად ასწრებს ძიგავერტოს თავის თეორიას კინოგლაზის შესახებ, როცა ტკიცდება იგივე, რომ ამ ახალ ხელოვნებას შეუძლია დაგვანახოს უფრო მეტი, ვიდრე ხედავს ჩვენი თვალი. ესე იგი, უწოდოთ ამას კინოთვალი და ბოლოს და ბოლოს შეიქმნა ახალი ხელოვნება, რომელიც, მოდით ასე ვთქვათ, თვალს აგვიხელს. დაგვანახებს რეალობას, არა ისეთსაც, როგორც ჩვენი თვალი ხედავს, შეზღუდული ფორმით, შეზღუდულ ჩარჩოებში, არამედ ზე რეალობას, მოდით ასე ვთქვათ, როგორც ვერტოვი ამბობს, კინოკამერა შეგვიძლია ჩავაგდოთ ბოთლში და ბოთლიდან დავენახოთ სამყარო, ამის უნარი ადამიანის თვალს არ აქვს, ესე იგი კინოთვალი ხედავს უფრო კარგად, უფრო მეტს, ვიდრე ადამიანის თვალი. ბუნებრივია, რომ საინტერესოა და ალბათ დაგებადებათ კითხვა, რომ ეს ამ საკითხზე მსჯელობენ საქართველოში ლიტერატორები, წერლები, პოეტები, ესე იგი ის ხალხი, ვინც უშუალო დაკავშირებულია სიტყვასთან. საინტერესოა ეს იმიტომ, რომ ადამიანები, რომლებიც თავიანთ პროფესიას უკავშირებენ სიტყვას, საუბრობენ გამოსახულების აბსოლუტიზაციაზე, საუბრობენ იმაზე, რომ შეიქმნა ახალი ენა, კინოს ენა, რომელიც გააერთიანებს მთელ მსოფლიოს, შეიძლება ასე ითქვას, და რომელიც კიდევ უბრალოდ გადაწყვეტს ბაბილონის გოდოლის პრობლემას. ერთი ადამიანია, რომელიც აქტიურად ჩართული არის ამ ქართულ კინო ავანგარდის და პირველ ძიებებში, სერგეი ტრეციაკოვი, რომელსაც რატომღაც ხშირად არ იხსენებენ ხოლმე, და დიხარით, რომ ავანგარდი ქართული მაინც მოდის მოსკოვიდან, უფრო მეტად რუსეთიდან, და რა თქმა უნდა, სერგეი ტრეციაკოვის ღვაწლი არის ძალიან დიდი და იქნება უსამართლობა, რომ ჩვენ ამ ღვაწლის შესახებ არ ვისაუბრებთ. ტრეციაკოვი გახდა კულეშოვის მოწაფე და მეირხოლდის მოწაფე. 1927 წელს, ბევრმა ალბათ არ იცის, ის ჩამოდის თბილისში, სახტინროეთში აარსებს დოკუმენტური კინოს სექტორს და წერს სცენარს ფილმისთვის ერისო. სამწუხაროა, რომ ქართული კინოს ისტორიკოსები ცდილობდნენ დიდი ხნის განმავლობაში, რომ ტრეციაკოვის მნიშვნელობაზე აღარ ელაპარაკათ იგივე ერისოს შექმნის დროს, მაგრამ ნამდვილად უნდა ითქვას, რომ ტრეციაკოვი არის განუყოფელი ავტორი ერისოსი და ამას ჩვენ დავინახავთ, რადგანაც მონტაჟის თეორია ის ძალიან კარგად იცნობდა. დავინახავთ, თუ როგორ განვითარდა იგივე ნიკოლოზ შენგელაიას შემოქმედება მას შემდეგ, რაც ის გაეცნობა ტრეციაკოვს და მასთან ერთად გადაიღეს ფილმს ერისო. მაგრამ დაუბრუნდით ისევ ჰაშორიესო 4-ში ასევე მნიშვნელოვანია შალვა ალხაზიშვილის წერილი, რომ ალხაზიშვილი განიხილავს ხელოვნების ტრადიციულ დარგებს და თეატრს უწოდებს ლეშს. საერთოდ კინო ავანგარდისტები ყველაზე მწრალად არიან თეატრის მიმართ, ისე იგი თვლიან, რომ თეატრი არის ასეთი რევოლუციამდელი კულტურის დარგი, რომელიც ხელს უშლის პირველ რიგში აი ახალი ხელოვნების განვითარებას. ეს არის ლეში, რომელიც უნდა დავმარხოთ, ამბობდნენ ისინი, იმისათვის, რომ განვითარდეს კინემატოგრაფი. საინტერესოა, რომ ნიკოლოზ შენგელაია, რომელიც ამ დროს მოგეხსენებათ, იჯდა ხისტოსზე, რუსთაველზე და კითხულობდა თავის ლექსებს, ხალხი გროვდებოდა შენგელაიას გარშემო და უსმენდა ამ ლექსებს, ძალიან ბევრმა ის გიჟად შერაცხა და მიდიოდა იმისათვის, რომ გიჟი შენგელაია ენახავს ხისტოსზე და მოესმინათ მისი გიჟული ლექსებისთვის. ნიკოლოზ შენგელაიას პირველი ადამიანი, ვინც მიიპყრო ნიკოლოზ შენგელაიას ყურადღება, სწორედ სერიოზულად მიიპყრო, კოტე მარჯანიშვილი იყო, ანუ თეატრის რეჟისორი, ანუ თეატრს ის უწოდებს ლეშს, მაგრამ კოტე მარჯანიშვილს მოუხავს იგი თავის ასისტენტად კინოში. ძალიან მეცოდება ის ხალხი, ვინც დგას
ნახოთ და ხოლმე კარში ამიტომ იქნებ შემოხვიდეთ და აქ არის მაგიდასთან ადგილები. Გამოვა ახალი ჟურნალი, რომელსაც ქვია ლიტერატურა და სხვა, და ეს ხალხი გადაბარგდება იმ ჟურნალში და იქ განსაკუთრებით საინტერესო თეორიული წერილები იბეჭდება. გუშინ პავლე კმაროზოვი ბეჟანოს დელოზე ლექციის დროს უბრალოდ რო აღარ იყო და ვეღარ მოასწარი, ფაქტობრივად საუბრობენ განსხვავებაზე, შეიძლება ასე ითქვას, კინოს თეორიასა და თავად ფილმს შორის. Da, აქ ისევ მნიშვნელოვანი ხდება утопиის თეორია, რომელიც 20-იანი წლების კულტურის და ავანგარდის ერთ-ერთი მთავარი იდეა იყო, შეიძლება ასე ითქვას. ამიტომ შემდგომში უკვე მოგვიანებით 80-იან წლებში, როცა იწყება ლაპარაკი ქართულ ავანგარდზე ან რუსულ ავანგარდზე, როგორც ეს წერენ ხოლმე, რომ ეს იყო утопиური იდეა, არქიტექტურაზე როცა საუბრობენ განსაკუთრებით, რომ რაღაცა утопиური სამყაროს შექმნის იდეა იგივე არის. Mașin, როცა საუბრობენ ხოლმე ლიტერატურაზე და კინოზეც. Მე არ ვიცი, არ ვარ არქიტექტურის სპეციალისტი და არც ლიტერატურის, მაგრამ უნდა გითხრათ, რომ утопия, რასაც ჩვენ утопиას ვეძახით, утопия გულისხმობს ალბათ საზღვარში მოქცეულ რაღაც რეალობას, ესე იგი утопия არის ის, რაც უკვე აღარ გრძელდება. Მე ასე მეცნის, თუ არ მეთანხმებით, კი ბატონო, დისკუსიის დროს ვისაუბრეთ ამის შესახებ, ხო? როდესაც თქვა და მსჯელობენ თუ რა არის კომუნიზმი, რომელიც უნდა აშენდეს, მსჯელობენ კონკრეტულ სისტემაზე, როგორ უნდა იცხოვრონ ადამიანებმა, როგორ უნდა განვითარდეს და გაგრძელდეს ეს სისტემა, ამის შესახებ აღარ მსჯელობენ, ესე იგი ეს არის გარკვეული თვალსაჩინო, ესეთ რუსოს утопия. Მაგრამ კინოხელოვნების ბუნება утопиას გამორიცხავს, იმიტომ რომ კინოფილმი გულისხმობს მოვლენას. Მოვლენას, ანუ როგორც რუსები ამბობენ, რუსული ავანგარდი ამბობდა ხოლმე საბიწიე. საბიწია არ არის ის, რომელიც იწყება და სრულდება, ხო? მას აქვს თავისი ისტორია, ის შეიძლება განვითარდეს, ამიტომ შეუძლებელი არის პრაქტიკულად утопиის განხორციელება, утопиური იდეის განხორციელება კინოხელოვნების ენაში. Და აი, უცნაურია, ამას ეს კინო ავანგარდისტები თავიანთ პირველ თეორიულ წერილებში ძალიან კარგად გრძნობენ. Მაგალითად, ბიძინა აბულაძე, არ ვიცი იცით თუ არა და გაგიგია თუ არა ასეთი ადამიანი, რომელიც ამ ჟურნალში ლიტერატურა და სხვა წერს. ადამიანს მოხვდა ელექტრონული ნაკადი, რომელმაც თლად დაიარა მისი სხეული. ეს ადამიანი ყვირის ვაი ვუიო. Ამ სიტყვაში გამოიხატება ის წინადროული განცდა, რომელიც ერთი და იმავე დროს იტევს ჰიუგოსაც და დოსტოევსკისაც. Აიჩია ადამიანი, რომელშიც გაივლის ელექტრონული ნაკადი. Ну, აქ ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ ლარიონოვის ექსპერიმენტები, საგარი საიდანაც რომელიც ანათებს, ხო? ლარიონოვის სხივი ქვია, მე მგონი, მის აი ექსპერიმენტს უკვე დამკვიდრებული ხელოვნებაცოდნეობაში. დააკვირდით, რომ მუდმივად ეს განსაკუთრებით კარგად ჩანს ლიტერატურა და სხვაში, როგორც სიმონ ჩიქოვანი წერს, მოძრავი ფაქტის ფეტიში. ფეტიშიზაცია მიმდინარეობს, ანუ საუბარია მხოლოდ იმ ფაქტზე და იმ ფაქტის გაიდეალებაზე, რომელიც შიგნიდან მოძრაობს. შიგნიდან მოძრაობს, ანუ საუბარი არის სწორედ მოვლენაზე, რომელმაც აუცილებლად უნდა იმოძრაოს და არ გაიყინოს.
Ai ეს არის ის утопия, რომელსაც ისინი უჭერენ ხარს, იმ ის утопия, ის სამყარო, რომელიც მუდმივად უნდა ვითარდებოდეს, მუდმივად უნდა ვითარდებოდეს, თუმცა როგორც უკვე გითხარით, წარსულის უარყოფით. Მოდით ეს ხალხი გავხსენოთ, იმიტომ რომ ეს ადამიანები, მე არ მგონია რომ მოვასწროთ ყველაზე საუბარი, ეს ადამიანები მოუვიდნენ შემდეგ კინოში უკვე როგორც რეჟისორები. Leo Esakia, Nicolae Shengelaia, Siko Dolidze, Mihail Chiaureli, Mihail Kalatozishvili. Მოდით შემოვფარდოთ ამ ადამიანებით, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც შექმნეს, მათ შექმნეს პირველად კინოში. Რა თქმა უნდა, ამ ჯგუფში თავიდანვე ლიდერობს ხეზე ადამიანი, რომელიც ხეზე იჯდა, ნუ Nicolae Shengelaia. Ადამიანი, რომელიც წერდა ასეთ ლექს. Პარადი გამოიცვალა, მორჩა წრილშვილიანი პოეზიის დრო, ატრაქციონების დროა. წრილშვილიანი პოეზიის დრო მორჩაო, ამბობს იგი, და 1927 წელს იღებს ფილმს, რომელსაც ქვია გიული. ეს ფილმი ნაკლებად ცნობილი სამწუხაროდ. Ერთი მხრივ არის სალონური მელოდრამა, ჩვეულებრივი შიო არაგვისპირელის მიხედვით, მაგრამ აი იმ ტრენინგებში, რომელსაც ხშირად აწყობენ ხოლმე არასამთავრობო ორგანიზაციები, მე განსაკუთრებით ტოლერანტობას როცა ეხება ამ ფილმს სიამოვნებით გამოვიყენებდი, იმიტომ რომ ფილმი გვიამბობს აზერბაიჯანელი გოგონას და ქართველი ბიჭის ტრაგიკულ სიყვარულზე, ეს არაგვისპირელის მოთხრობა გახლავთ. Nicolae Shengelaia ვერ დაძლია ჯერ ის რასაც შემდეგ თვითონ აღმერთებდა, ეს არის კოლექტივიზმი სალონურობის წინააღმდეგ, მაგრამ მნიშვნელოვანია რომ აი იმ ბაბილონის გადაუწყვეტელ პრობლემაზე ფიქრის დროს, ან ინტერნაციონალური ენაზე ფიქრის დროს, მათ გადაწყვეტეს აერჩიათ, Nicolae Shengelaia გადაწყვეტა აერჩიეს სწორედ აი ეს ეთნიკური უმცირესობის, მოდით ასე ვთქვათ, პრობლემა. Რა თქმა უნდა, საზოგადოება ვერ იგებს, ვერც აზერბაიჯანული თემი და ვერც ქართული თემი ვერ იგებს ამ სიყვარულის ისტორიას. ეს რომ განზოგადებული იყო ისეთ დონეზე, როგორც მან მოახერხა ელისოში, ჩვენ ნამდვილად გვექნებოდა გენიალური ფილმი. მაგრამ Nicolae Shengelaias არ ყავდა მაშინ ტრეცაკოვი, ტრეცაკოვი ყავდა მაშინ, როდესაც უკვე გადაიღო ელისო და როდესაც ტრეცაკოვმა შეიძლება ასწავლა მას ელემენტარული ის, რაც ისწავლა რუსეთში კურეშოვის და განსაკუთრებით ეიზენშტეინისგან. ეს არის ინტელექტუალური მონტაჟის თეორია. რას აღწევს ის აქ? Ну, რა თქმა უნდა, მე ხა ელისოზე აღარ ვილაპარაკებ, მაგრამ რა არის ავანგარდისტვის მნიშვნელოვანი, ქართული ავანგარდისტვის პირველი პირადი დრამა აღარაფერს აღარ ნიშნავს. გუშინ ჩვენ ვსაუბრობდით სწორედ პავლე კმაროზოვთან დაკავშირებით. ესე იგი, პირადი ისტორია აღარაფერს აღარ ნიშნავს. Პირადი ისტორია გადაიქცევა ხალხის ისტორიად, მოდით ასე ვთქვათ, ან სამოქალაქო სოლიდარობის თემად, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანი უნდა ყოფილიყო ქართული კინოავანგარდისტვის 20-იან წლებში. ამ ფილმში, ყაზბეგის ნაწარმოებისგან განსხვავებით, ყველაფერი, რაც უკავშირდება პირად ამბებს, ამ ფსიქოლოგიას, ყველაფერი ეს აბსოლუტურად გადალახულია, მთლიანად გადალახულია, ისე როგორც ამას ეიზენშტეინი აკეთებს. Da, ისე როგორც ეიზენშტეინი მოგვიანებით გააკეთებს, წამყვანი ხდება სრულიად უცნობი ჩემი აზრით მანამდე ქართული კულტურისათვის იდეა, ეს არის სიცოცხლის ესტაფეტურობის იდეა, რომელიც არის ამავე დროს ძალიან კინემატოგრაფიული იდეა. აი იმ ცნობილ სცენაში, როდესაც დატირება, ну, ყველაზე ცნობილი ეპიზოდია, მოგეხსენებათ ელისოში, დოლურის რიტმის სცენაში, როდესაც დატირება გადაიზრდება ცეკვად, ან დატირება გადაიზრდება მხიარულებად. Ну, როგორც წესი, აი ეს ახსნილია ხოლმე კინოს სახელმძღვანელოებში, ასე რომ Nicolae Shengelaia ესეთი სიცოცხლის გამარჯვება სიკვდილზე, აი ეს სახე გამოხატა. Რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია, სიცოცხლის გამარჯვება სიკვდილზე, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანი არის სწორედ ესტაფეტურობის იდეა. ესტაფეტურობის იდეა, რომელიც არის მონტაჟის მთავარი იდეა, კინო მონტაჟის მთავარი იდეა. ეიზენშტეინი უწოდებდა ამას ჩოტ-ნიჩოტ, აი ქართულად როგორ თარგმნით, კენტი-ლუცის მთავარი იდეა, როდესაც მათემატიკა არის აგებული ისე, ციფრების თანმიმდევრობა არის აგებული ისე, რომ კენტს მოსდევს ლუცი და ეს პროცესი უსასრულოა. ეს კი მათემატიკა არის უსასრულო. მაგრამ მათემატიკა აგებული არის ზუსტად ერთის და ლუცის და კენტის მონაცვლეობაზე და ზარი დაირეკება მხოლოდ მაშინ,
როდესაც ეს მონაცვლეობა იქნება. ესე ხმას გავიგებთ ხოლმე მაშინ, როდესაც კენტრის და ლუცის მონაცვლეობა იქნება, ან მოგვიანებით ის უფრო შორს მიდის, როცა თქვა აღმოსავლეთით რა ინტერესდება, რო არ ჩათვალოთ რომ ეს ევროცენტრული რაღაც იდეაა ბევრი მისთვის, როდესაც იმი და იანი აღარ იქნება იმი და იანი, როგორც ის ამბობს, არამედ იქნება იმტრე იანი, მოდით ასე ვთქვა. ამიტომ ეს ტრეცაკოვმა, მე არ ვიცი რამდენად ასწავლა ნიკოლოზ შენგელაიას, მაგრამ ელისოს გაგება სხვანაირად აბსოლუტურად შეუძლებელია. რა თქმა უნდა, იქ ძალიან მნიშვნელოვანი თემებია ჩეჩნებთან დამოკიდებულება, მნიშვნელოვანი თემებია ელისოს და მამის დამოკიდებულება, იმიტომ რომ აი ამ ვთქვათ ოიდიპოს კომპლექსს ვერ გავექცეოდით, ავანგარდისთვის ეს მნიშვნელოვანი თემაა და მე თუ დრო დარჩა ამის შესახებაც რამდენიმე სიტყვას ვიტყვი. ის ადამიანები, რომლებიც ავანგარდს ხსნიან ფსიქოანალიზით, გუშინ ჩვენ ვახსენეთ ფრანგი მწერალი და ფსიქოლოგი დომინიკ ფერნანდესი, რომელიც მთელ ამ ავანგარდს ხსნიდა როგორც ოიდიპოს კომპლექსის გამოვლინებას, მაგალითად მიიჩნევენ, რომ ავანგარდული ექსტაზი, ანუ ავანგარდისტების მიდრეკილება ექსტაზისკენ და ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში გადასვლისკენ, ეს არის გარკვეული თვალსაზრისით სექსუალური სუბლიმაცია. შემთხვევით არ არის, რომ ისინი ყველაზე ხშირად ხმარობენ სიტყვას ორგანიზმი, ამბობს ფერნანდესი, და გარითმა მან ეს სიტყვა, თუმცა მანამდე ეიზენშტეინმა გააკეთა იგივე სიტყვასთან ორგაზმი. ანუ ჩვენ ეხლა ამ თეორიას რომ დავეყნოთ, შეიძლება სახლში მივიდეთ, ნახოთ ელისო და ეს ცნობილი ეპიზოდი, როდესაც დაკირებას აქვს ადგილი და დაკირება გადაიქცევა მხიარულ ცეკვად, შეგვიძლია რა თქმა უნდა წარმოვიდგინოთ, როგორც არამარტო ექსტაზი, ანუ ექსტაზი გულისხმობს ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში გადასვლას, არამედ ორგაზმი ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში გადასვლას. რატომაც არა, ეს სრულად დასაშვებია, თუ ჩავთვლით იმას, თუ როგორი ახალგაზრდები, მოდით ასე ვთქვათ, ახალგაზრდები და ენერგიით სავსენი იყვნენ ავანგარდისტები, მათ შორის ქართველი ავანგარდისტები. აქ მნიშვნელოვანია ისიც, რომ ეს ხდება მაშინ, ფერნანდესი ასე თვლის, როდესაც მამის პრესტიჟი ეცემა და მამის ავტორიტეტი აღარ არსებობს, ეს ელისოში მნიშვნელოვანი თემა, აგრეთვე ელისოს დამოკიდებულება მამასთან, და ყველაზე საინტერესო რაც ხდება ამ დროს, ასევე ფერნანდესი უკავშირებს ლეონარდო და ვინჩის ბიოგრაფიას, ამ დროს ხდება ის, რომ შვილები, რომლებიც უკვე ამ მდგომარეობას განიცდიან, გაურბიან რა მამას, გაურბიან რა ცენტრს. ლეონარდო და ვინჩიო, ფერნანდესი ამბობს, რა თქმა უნდა ფროიდზე დაყრდნობით, გაექცა მამა ღმერთს და წავიდა ბუნებაშიო, ხო, ასეა ფროიდის ციკლში, და ბუნების კვლევა დაიწყო და ასე გამოხატა თავისი განსაკუთრებული სიყვარული დედის მიმართო. ნუ თუ ჩავთვლით, რომ ეს პატრიარქალური კულტურის, ასე ვთქვათ, შედეგია, ეს დაყოფა, რომ ქალი არის ბუნება და მამა არის ღმერთი, ეს დაყოფა იქ არსებობდა, მოგეხსენებათ, ფროიდის დისკურსში. ეს ერთი, ისინი გაურბიან, მოდით დავალებოთ თავი მამებს და დედებს და ვთქვათ, რომ გაურბიან ოჯახს, ესე იგი ოჯახი არა მარტო კულტურა უნდა დაინგრეს, არამედ ოჯახიც უნდა დაინგრეს, როგორც წვერბურჟუაზიული ინსტიტუტი, როგორც რევოლუციამდელი ინსტიტუტი, გაურბიან ოჯახს და სადგარბიან. ეს არის ძალიან საინტერესო, ეს ურბანისტი კინემატოგრაფისტები, რომლებიც რუსთაველზე ხეზრის ისხდნენ. ისინი გარბიან მთაში, მთაში გარბიან იმისათვის, რომ შეარყიონ მთა. 20-იანი წლების მეორე ნახევარში ქართული კინოს მთავარი თემა არის მთა. იცოდნენ მათ ეს მთა, თუ არ იცოდნენ, უცხოვრიათ იქ თუ არ უცხოვრიათ, მაგრამ გარბიან, თუ არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, კოტე მიქაბერიძეს მე არ ჩავთვლიდი, შეიძლება გავუკვირდეთ ეს ვინმე აი ამ ავანგარდისტთა სკოლაში, ის ალბათ უფრო უკავშირდება ექსპრესიონისტებს, გერმანელ ექსპრესიონისტებს და არა რუსულ ავანგარდს, მართლა ცალკე ფიგურა არის. მაგრამ ესენი გარბიან იქ, გაყავთ გზები, როგორც ეს გააკეთა მიხელ კალატოზიშვილმა ჯიმ შვანთეში, გაყავთ გზები, ან გვიამბობენ სრულიად წარმოუდგენლად საინტერესო ისტორიებს, და რადგანაც ეს ქართული კინო ავანგარდი არ არის პოპულარული, მე რამდენიმეთ ორი ფილმის ან სამი სიუჟეტს მაინც გეამბობთ და თქვენ მიხვდებით, რომ რამდენად გენიალურ კინოსთან გვაქვს საქმე სამწუხაროდ შეუსწავლელთან.
ავიღოთ მაგალითად ზოავთა მხარეში, დაგიგიათ ასეთი ფილმი. Ეს არის ფსიქოდელიზის ფილმი, სადაც რომელშიც მთის თემა არის ერთ-ერთი წამყვანი და ეს ფილმი 1931 წელს არის გადაღებული. Ფილმი იმაზე თუ როგორ ძარცვავს შავი კულაკი გლეხებს, თუმცა არწმუნებს, რომ ფული რელიგიური რიტუალების შესასრულებლად ჭირდება, აი ვინ გაბედავს დღეს ასეთი ფილმის გადაღებას საქართველოში. Ასეთი კონკავშირები ცდილობენ ამ ხალხის ბარში გადასახლებას, მაგრამ არ გამოსდით. Იქ მათ ელოდებათ ბარში ტრაქტორები და კომუნა, რაზეც ოცნებობენ კონკავშირები, საერთო ოჯახები, სხვათა შორის და არა ოჯახები, მაგრამ სოფლის პატრიარქი კვდება და საბოლოო ჯამში მთა და ბარი გაერთიანდება. ძველი და ახალი გაერთიანდება, მთა და ბარი უნდა გაერთიანდეს და ეს ძველი ცხოვრება, პატრიარქალური ცხოვრება ასე ინგრევა. ან ამიღოთ უკანასკნელი ჯვაროსნები, კიდევ უფრო გენიალური, ნამდვილად გენიალური ფილმი, თუ რაღაც ექსპერიმენტები იყო ფილმში ზოავთა მხარეში, ეს უკვე არის ჩამოყალიბებული მხატვრული ნაწარმოები უკანასკნელი ჯვაროსნები და მე ძალიან გულიწყდება, რომ ჩვენ საქართველოში ცუდად იციან ეს ფილმი. Მე დავასწარე ამ აღდგენილი ვერსიის პრემიერას გერმანიაში, ვისბადენის ფესტივალზე და უნდა გითხრათ, რომ იქ დაახლოებით 50 ფილმი იყო და ყველაზე წარმატებული იყო სწორედ უკანასკნელი ჯვაროსნები. არა მარტო იმიტომ, რომ ჩეჩნეთის თემა იყო მაშინ აქტუალური და ქართველებმა უნდა იამაყონ, რა თქმა უნდა, რომ ჩეჩნეთის თემაზე მათ ასეთი კარგი ფილმები აქვთ გადაღებული ზუსტად 20-იანი წლების ბოლოს და 30-იანი წლების დასაწყისში, რასაც მაშინ რუსეთი ვერ ბედავდა. უკანასკნელ ჯვაროსნებში ყველაფერი კიდევ უფრო გაბედულად ხდება, სადაც უარყოფითი პერსონაჟები დასაწყისში გამოყვანილნი არიან ხევსურები და არა ქისტები, რომლებიც კლავენ ქისტებს და მთელი ფილმი აგებული არის კონფლიქტზე, ეს იგი შურისძიებაზე, სისხლის აღებაზე. ხან ქისტები იღებენ სისხლს, ხან ქართველები ხევსურები იღებენ. სად არის გამოსავალი? გამოჩნდება კონკავშირები ბიჭი სეპარატორით და ხევსურებიც და ქისტებიც ხედავენ ახალ ტექნიკას, სეპარატორს. და აღმოჩნდება, რომ ეს სეპარატორი გააადვილებს მათ ცხოვრებას და არ მარტო გაუადვილებს მათ ცხოვრებას, არამედ კონფლიქტი, რომელიც საუკუნეების განმავლობაში გრძელდებოდა, ძალიან ადვილად გადაწყდება, იმიტომ რომ კოლექტიურ ექსტაზს აქვს ადგილი, როცა ისინი სეპარატორს დაინახავენ. ესე იგი სეპარატორს, რომელიც მათ ცხოვრებას გააუმჯობესებს. Progresi de tehnologie, შეიძლება ასე ითქვას, რომელიც აი ამ მარადიულ კონფლიქტს ხევსურებსა და ქისტებს შორის გადაწყვეტს. მიაქცეთ ყურადღება, არა სტალინი, არა კეთილი მამა, არა ბელადი, არა ხევისბერი გოჩა, რა ვიცი, ვინ თქვათ კიდევ, არა აზდაკი, არა ვიღაჩქვიანი მოსამართლე მოევლინება ამ ადამიანებს და გადაწყვეტს კონფლიქტს, არამედ ჩვეულებრივი სეპარატორი, რომელსაც ისინი დაინახავენ და მიხვდებიან, რომ ეს არის ახალი ცხოვრება და ადამიანები იქნებიან ბედნიერები და კონფლიქტი დასრულდება. ეს იყო ქართული ავანგარდის, ქართული კინო ავანგარდის, შეიძლება ითქვას, ყველაზე დიდი ოცნება, რომელსაც ისინი უძღვნიან აი ამ 3-4 წლის განმავლობაში, ყველა უძღვნის ფილმს, ანუ ამ ოცნებას გამოხატავენ. კარგით, უფრო შევსწავლოთ მაშინ და ავიღოთ ყველაზე უფრო, როგორ გითხრათ, ანეკდოტური ფიგურა, თუმცა ძალიან ნიჭიერი, ეს არის მიხეილ ჭიაურელი. ანუ ჭიაურელი, რომელიც სტალინის საყვარელი რეჟისორი იყო ბოლომდე, ესე იგი სიკვდილამდე. ჭიაურელმა სხვათა შორის ტრეტიაკოვისგან განსხვავებით უფრო კარგად შეისწავლა რუსული მონტაჟის თეორია. Და თუ საუბრობთ იმაზე, რომ საქართველოში ყავდა რეჟისორი, რომელიც ბაძავდა ეიზენშტაინს, სხვა საქმეა როგორ ბაძავდა მას და როგორ ესმოდა, ეს ნამდვილად არის მიხეილ ჭიაურელი. მაგალითად, ოქტომბერში ეიზენშტაინის ფილმში არის ესეთი ცნობილი სცენა, რომელიც მე დღემდე არ მესმის, როგორ დატოვა ცენზურა ფილმში, როდესაც რევოლუციონერები ალექსანდრე მესამის ქანდაკების ჩამოგდებას ცდილობენ. Nu visat ca absolut acest film, ic animația გამოიყენა ეიზენშტაინმა, ცკი ჭრიან თავს ამ მეფეს, ეს რევოლუციონერები ჯერდი არ ძალიან სასაცილოდ ნაჩვენები, როგორ აძვრებიან, როგორც ლილიპუტები გულივერს ქვეყანაში ამ უზარმაზ ქანდაკებაზე, აჭრიან და ხერხავენ ამ თავს, თავი ვარდება ძირს და შემდეგ არ ემორჩილება
revoluționerți, și se unda zevit gacțela. Ver tăvsteba zustat, xan xarze de ajedeba, am figuras xan xelze de ajedeba, anu ve aida modis kerpis de angreva. Kerps angreva, magram iis axali combinatsiit mogovlineba, de axali combinatsiit mogovlineba, iserom goniarom kerpi uke da angreva. Es ratkona tina starmet valeba, iko zalian sasatsilo, tina starmet valeba Eisensteinis. Ekhla, nu da gavitskhneba ro. Michael Ceaureli იწხებდა მოღვაწეობას როგორც მოქანდაკე. Ის იყო ძალიან კარგი მოქანდაკე და მით უფრო პარადოქსია ალბათ რომ ამ ძმებმა თუ ამ თაობამ, ავანგარდისტების თაობამ, ჩვენ კი ეს მოდა იყო რა თქმა უნდა. ცოტა ცნობებიც იყვნენ. ჩაითრია Michael Ceaureli და ჯეაურელმა დაიწყო ფილმების გადაღება 11 არც ნაკლები ხანდაკების მონუმენტალიზმის და მოქანდაკეების Sara mi-a dat un tower, este anti-monumentul Pims, rugurii sale, habarda, este gel barge shop, sam sa kneși, ile scrim saba, sa interesuje isro, ne su al feministe, se unde bi hobaru, nahon saba, sa interesuje imitorom. Mihoda Dimisaro, este hurit motre uli pe mai eu, arahida, alcoholismiki, cele actualuri, adres magram, adamian, rubinit, arah smiedzala, nu aș care de coro, nu se tida nu, uite, este tema, da? Naclebat gata, a fost făcut cartulul sinam de mistui, ce e mai rebelie, cum agra. S-a interesat să vizi romac, alcoholic, auhedr de bauja, de cali, birul de rixi, cali, de da, da, de sore de cali, stilul, s-a spus că gandhaui subte, s-a iam mama patriarchistu, mama marcenalis, s-a zborobit, da, i s-a mai sahel. Magram Khabar Dashi, albat ertot qualaze ateistul kartul filmshi, romelis gadagrebula saertot kartuli kinos istoriashi, tavari gmiri ukve aris adamiani, romelis ai istoriul zekta datsvis sazogadoeba arsebobs ik, da zekta datsvis sazogadoeba stilobs gadaarchinos eklesia, romelis chamongrebis piras ari. Da, aset, cum ca și el, gata, nu e sași și el, este eclesia, nu e nimic și el, e da, e un Da, mi-i dis brzola, este executa dat suis, s-a zugat în urmă, da, am ahal, cum ca și el, da, oricum, tu să ies, rat, cum am de simpatie, ci au realizat istoria, da, bune brivi, am ahal gazdebi, sunt mai, mat, tam de rat, cum am de ahal gazdebi, da, am ars hemen, ai imat, vins, zul, drus, misteris, Vinț așeneps eclesiers. Mă gândesc, oare să-mi șola, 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 oare să Da, poate să văd snauri, dar are și tu, rugul, da, mi-ar trebui ce au realizat bedi. Ac, îți trebuie crizis. Crizis îți trebuie zustat, ai zustat în țridan, rodisat, se zește în Irak, spavec, marozop. Ata s-a zustat în hamet țridan. Ce am de vrut să aibă cât hausalbat, da, poate să popularul ce mi-a zis teoria, romanii cartoare sub partea nu am văzut să apară în semnul teoria, dar vici roguri, se te ramdini muhvaruli, da, favorite, ca să cartoare și am cați, e să aris Boris Groisis teoria, Groisi, Cers, Sapciota avangardis, mutația ze, și le va se întoarce socrealism și. Anu Groisi asex nis garda sa hoasta, garda cnas, Sapciota avangardism sa. Se ghe, e am halks arapisa sa șeișinda, rugut ne mai stau lidne, se ghe, imi scria șeișinda, tromovi da voroti stalini da socrealismi da amfru da da draunde e knat ma taba, tau eu gadele cinat, ma tu uirge socrealismi, es zalia primitivului musa zreba da, ce mi-a zis ce ura ți opelitski, am halkis, am adamia nebis, imi s-a tisot tau eu gadele cinat, am tu da ițres, am isketeba, Modit Groisis teoria ca ori se nu-ți ger, Groisis am pus rom, tava de avangard, ce am văzut de socrealism. Anu, is rom realul i sam aros transformații iske în mitrechileba, Groisis ers, realul i șemuc medis roli, hatul i sa rom umac, tava gmerț, șemuc medis upleba, anu, modit, asta nu-ți cuat gmerțis,
დაგმობა, ღმერთის ჩანაცვლება შემოქმედებით, საბოლოო ჯამში გამოიწვია ის, რომ ეს ადამიანები გახდნენ ტოტალიტარული სისტემის მსხვერპლნი. Ანუ ეს როლი წაართვა ღმერთ სტალინმა, შეიძლება ასე ითქვა, სტალინი გახდა ყველაზე მთავარი ავანგარდისტი, ასე გამოდის, მთავარი ავანგარდისტი, რომელმაც უბრალოდ დაასწრო მათ და შექმნა სოციალიზმის თეორია. Ის, რასაც ავანგარდი მოუწოდებდა, ამბობს გროისი, მაგალითად ეს არის სოციალური კონსტრუქტივიზმი, ანუ შექმნათ ახალი რეალობა, ახალი კონსტრუქცია, თავზე აიღო სტალინმა და შექმნა ახალი კონსტრუქტივიზმი, ანუ შექმნა ახალი სახელმწიფო, შეიძლება ასე ითქვას, და აი სწორედ ასე ავანგარდმა თვითმკვლელობით მოახდინა მუტაცია სოციალიზმში. Ეს ერთი ცნობილი მოსაზრებაა. Groisis paralelurat kine meore aseti tsignit daibechda, es aris kinomtsodnerma uproitsian, chon gvasavlinden am tsigni, Siegfried Krakauer's tsigni, romosats kvia germanuri kinos psikhologiuri istoria, rusulat gamotsemuli didi tirajit, sadats romolshits Krakauer ambobs, rom natsisturi kino, nu ase gamodis, shekmnes germanelma kinoekspresionistebma. Rom natsisturi kino sapuzlebi unda vezebot 20-ani tslebis germanul avangardshi. Radgan germanelma avangardistebma uari tkves realobaze, shekhnes mogonili samqaro psikhiatriuli klinikebisa, mochvenebebisa, ravtsi min uqardat kide vampirebisa da ase shemdeg, uari tkves realobis asakhvaze da uari rat tkves ra realobis asakhvaze, anu gaektsnen ra realobas, isini izulebulni gaxtnen bolos, erti eseti kanonis tanakhmat, romozets akha visaubreb, dabrunebodnen realobas აჩქარებული ტემპით. Რომელ კანონზე აქ საუბარი? Არსებობს ასეთი კანონი, ნიუტონის ვაშლი, და ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ის, რაც ავანგარდისტებმა გააკეთეს, ნამდვილად გაგვხსენებს ფიზიკის ელემენტარულ კანონებს. Პირველი, რაც მათ დაიწყეს, ისინი გაიქცნენ. Ამაზე შეფანხდით. გაიქცნენ რეალობას, რომელსაც ისინი უწოდებდნენ წვრილ ბურჟუაზიულ რეალობას. რეალობას თავისი კულტურით, ადათით, წესებით, რომელიც ჩვენც არ მოგწონს, მაგრამ ამ წესებში ვცხოვრობთ. ჩვენ შეგვიძლია შევცვალოთ ეს, ამ რეალობას უწოდოთ არამარტო ოჯახი, არამედ უწოდოთ ნორმა. თუმცა, ნუ, ეს პირობითი ტერმინია, მაგრამ ჯერჯერობით შევთანხმდეთ სიტყვაზე ნორმა. ესე იგი, ისინი გაურბიან ამ ნორმას და აღმოჩნდება, რომ რაც უფრო მეტად გაურბიან სახს, ვით უფრო მეტად ენატრებათ სახლი. Რაც უფრო მეტად გაურბიან ოჯახს, ვით უფრო მეტად ენატრებათ ოჯახი. Რაც უფრო შორს მიდიან, ვით უფრო მეტად გაგარინი რო ამბობდა, რომ რა გენატრებაო და ანამანიანიო, რო თქვა იქ კოსმოსში, დაახლოებით ასეთივე სიტუაცია არის, რომ ესე გაგარინი წავიდა და იმის მაგივრად, რომ ილაპარაკოს იმაზე, რომ რა სილამაზეში მოხვდა, ანამანიანი მოენატრა იქ და ანამანიანიზე ლაპარაკოს. ესე გავსვათ შორის ტარკოვსკის ნოსტალგიასაც, ესე იგი წავიდა ასეთ არაჩვეულებრივ ქვეყანაში და იქ დაიწყო ლაპარაკი იმაზე, თუ როგორ ენატრება ბნელი რუსეთი და როგორ უნდა ისევ იქ სამხრებით სიარული. ეს არის ესეთი გაქცევა, ასე ვთქვათ, სამშობლოდან იმისთვის, რომ შემდეგ იქ სამშობლოს საბრებძელო დალიო დაახლოებით და გოჭები მოენატრო. ყველას არ ეხება ეს, ესე არ წახვიდეთ. დავასრულე. მაგრამ ლაპარაკობ, ასე ვთქვათ, უმრავლესობაზე. ამიტომ სრულიად ლოგიკური შედეგია, რომ ეს დაობლებული ბავშვები, რომლებმაც მოკლეს ნორმა, მოკლეს ოჯახი, მოკლეს მამები და ასე შემდეგ, დაობლებული ბავშვები იწყებენ ახალი მამის ძებნას და ეს მამა მათ გამზადებული სახით ხვდებათ იოსებ ბესარიონის სტალინის სახით, რომელიც მათ თეორიასაც შესთავაზებს სოციალიზმის. ნიკოლოზ შენგელაია იქნება პირველი, რომელიც ამას აიტაცებს და გადაიღებს სამარცხვინო ფილმს ქართული კინოსთვის, ფილმს „ნარინჯის ველი“, და ადამიანები ვერასოდეს ვერ წარმოიდგინენ, როგორ შეიძლება ელისოს ავტორმა გადაიღოს „ნარინჯის ველი“ თავისი ტროცკისტებით, მავნებლებით, მტრებით და ბედნიერი მომავალი ცხოვრებით, ცუდად მოთამაშებს სახიობებით და ასე შემდეგ. სიკოდოლიძე ასევე გადაიღებს ცუდ ფილმებს. ჭიაურელამდე მივიდეთ. ჭიაურელი, კარგით,
ყველაზე საინტერესო მოვლენა, რა თქმა უნდა, ჭიაურელი არის. ყველაზე ჯიუტი კაცი აღმოჩნდა ჭიაურელი და საპატიცრებულო ჩემთვის ნამდვილად, იმიტომ რომ ასეთი ჯიუტი სტალინისტი ქართულ კინემატოგრაფისტებს არ ეყოლებათ. ნამდვილად, ანუ კაცი, რომელმაც რომელიც გადაასახლეს, რომელმაც ჯერ სტალინის სიკვდილი გადაიღო და თან გადაიღო ისე, რომ ძალიან კარგად იცოდა კინოს ეშმაკობები და ხერხები, ის რაც ისწავლა ეიზენშტაინისგან, როდესაც სტალინს დასტირიან აფრიკელები, აფრიკის ტომებიც კი წარმოიდგინეთ, ასე არის, ასე იგი დასაფლავება არის, ხო? მეექვსე სიმფონიის მუსიკაზე და აფრიკელი ხალხი დასტირის სტალინს. Man ubrod kronikidan amoigo ragatsa scena sadats segi zangebi dasterian tavianti tomis belats magram gaasavaro gurs stalinis datireba kho aseti rame gaaketa man da gadai martva zainteresu filmi namdulat zainteresu es aris ukanasmeli damshvidobe makvea mengorni chiaureli vashkatsi amochta namdulat imitoro is gadaasakhles stalinis gardatsvalebis shemdeg khrushovi moida გადაასახლეს, იმიტომ რომ არ დაემორჩილა ესე იგი ამ ახალ დროს მე-20 აპრილობას და რა გააკეთა მან? როცა ჩამოვიდა, გადაიღო ოთარანთქვრივი თავისი მონუმენტური ოთარანთქვრივით, შეიძლება ასე ითქვას ოთარანთქვრივის სტალინით, როგორც არის ბედი ყანჯაფარიძე იქ. შემდეგ გადაიღო მულტფილმი, რომელსაც ქვია როგორ ასაფლავებენ თაგვები კატას, გასაგები იგავია, დისკრიმინაციული ჩემი აზრით, სრულიად, და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ფილმია, აი ქურდული მენტალიტეტის გასაგებად ქართულ კულტურაში, ქურდების იდეალიზაცია ესე ნოდარ დუმბაძემდე გაცილებით ადრე მოხდა ფილმი, რაც გინახავს, ვეღარ ნახავ, რა თქმა უნდა. სადაც როგორც შემდეგ ყვებოდნენ ჩემი კოლეგა კორეწერეთელობა გუდა, რომ სცენარის დამტკიცების დროს მეუბნებოდითო, რომ აი სულ არ არის საჭირო ამ ფილმში აკაკი ხორავა. აი რად გინდა ეს აკაკი ხორავა, აი კონფლიქტს არაფერს არ უშვება, არ ჭირდება ეს აკაკი ხორავა და ის ჯიუტად მოითხოვდა, რომ ყოფილიყო თავარი გმირი, ესე იგი ბუმბერაზი, თან როგორ დადის გახსოვთ თქვენი ფილმში, ის დადის და ისე არის გადაღებული ზუსტად, როგორც აი ამ სოციალისტურ ფილმებში სტალინი. ანუ ის ნამდვილად არის სტალინი, რომელსაც ეკითხებიან როგორ მოიქცნენ, კაცი ცოლს ვერ იქთავს, სანამ მას არ დაეკითხება როგორ მოიქცნეს და ის წყვეტს ამ თემის და შეიძლება ითქვას ქვეყნის ბედს, როგორც ასეც და როგორც წესი ეს წარმატებით წყდება. ეს იყო ამიტომ ამოფრო ყველაზე თანმიმდევრული სტალინისტი და ვაჟკაცი კაცი აღმოჩნდა სწორედ ჭიაურელი. მაგრამ რო გთხოვეთ აწახვიდეთ თქო, ანუ ეს არ არის ფორმულა და საბედნიეროდ ფორმულებს არ ემორჩილება ყველა. ნამდვილად არსებობდა ქართულ კინოში ერთი გამონაკლისი, რომელსაც მე მინდა განსაკუთრებით ყურადღება გამომახვილო. ამას ვიტყვი არა იმ რაღაცა რუსოფობული მოსაზრებით, ძალიან მიყვარს მე რუსული ავანგარდი, თუმცა ვიტყვი, რომ ის ავანგარდი, რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ, მე წამოვიდა სწორედ რუსეთიდან, არამედ ავანგარდი, რომელიც წამოვიდა უკვე ევროპიდან. და ასეთი მაგალითი არის დავით კაკაბაძე. ყველას თავისი ყავდა დამხმარე ტრეტიაკოვი ყავდა ნიკოლოზ შენგელაიას, როგორც ნახეთ, ჭიაურელი სწავლობდა ძალიან დიდი ყურადღებით ეიზენშტაინის ინტელექტუალური მონტაჟის თეორიას. ნიკოლოზ შენგელაიას ნამდვილად ბედი ჰქონდა იმაში, რომ ის შეხვდა დავით კაკაბაძეს, რომელიც ჩამოსული იყო მაშინ საფრანგეთიდან. ჩვენ რომ წავიკითხოთ კაკაბაძის წერილები და შევადაროთ ამ არაჩვეულებრივ მხიარულ ჰაშორის ოთხში გამოქვეყნებულ კინოხულიგნობებს და ხულიგნობებს, ან მემარცხენეობაში გამოქვეყნებულ ხულიგნობებს, ჩვენ დავინახავთ განსხვავებას, დავინახავთ, რომ ეს არის ცადა დედამიწა. ამათგან განსხვავებით, კაკაბაძე მუდმივად იმეორებს, რომ მისი თაობის მხატვრობის მთავარი ნაკლი არის ორი რამ. ეს არის გაუნათლებლობა, ამას ის მუდმივად იმეორებს, და ძველი კულტურის არცოდნა, ანუ ძველ კულტურაზე უარის თქმა. კაკაბაძე ამადგან განსხვავებით არ ამბობს, რომ კულტურა არის მილიციონერი, რომელიც ხელს უშლის ხელოვნებას განვითარებას, არამედ ის ყოველთვის და მუდმივად იმეორებს იმას, რომ თუ ძველი და ახალის
გაერთიანება არ მოხდა და თუ პროტესტის რეფლექსია არ მოხდა, რეფლექსია არ მოხდა, მაშინ ის არ არის სიტყვას მივიღებთ ახალ მამას, მაგრამ ამბობს იმას, რომ კულტურა მოკვდება, ესე იგი ეს ძიებები მოკვდება კულტურაში. Ai dorit să îți se arsebus pătare țigni, ce să niște nu ce mi-a zburit statiile bit, ca capete ari cu tii ce le bate cu teoretic, o să nu ți era și le vacanța cu tii care tare hehe buda. Magram îi cu n-am de la un colevare, dar mi-am sărit tot uite că o ți le bise Leonardo, cuala sunt de Leonardo, îi cos da o ți-ai le bise cuala sunt de, ce n-ai sărit tot și n-am de la tu cuau să se tii da uite ca capete. Da îi cala tot zișuili, xteba ca capete. Da îi rep scrims Jim Schwanke. Რომელიც რაღაცა უნდა განსხვავდება იმ ფილმებისგან, რომლებზეც ჩვენ ვისაუბრეთ. Მოგვიანებით, როცა კალატოზიშვილს დააბეზრებენ და ქალბატონი ჯინა კალატოზიშვილის რძალი სულ იმეორებს ხოლმე, თუმცა მაინც არასახელებს იმ ადამიანებს, რომლებმაც დანოსები დაწერეს. 36 წელს მასზე კინოსტუდიაში შეიძლება იმ გვარებიდან ერთ-ერთი იყო, არ ვიცი, რომელიც დავასახელე. Კალატოზიშვილი მართლაც გადარჩება, ის გაიქცევა მოსკოვში. გადაიღეთ, რა თქმა უნდა, ძალიან სტალინურ ფილმებს, თუ ისეთ ცუდ ფილმს მაგალითად, როგორიც ვალერი ჩკალოვია. Მაგრამ სტალინისტი რო არასდროს არ იყო, ეს ფაქტია და ამას ის დაამტკიცებს ფილმით, რომელიც მთელი ამ სტალინური კულტურის დამანგრევლად ითვლება. ეს არის ფილმი მიფრინავენ წეროები და რა თქმა უნდა, მეკუბა და ის ბოლომდე დარჩება რევოლუციონერი, ანუ ბოლომდე დარჩება ავანგარდისტი, ბოლომდე დარჩება უტოპისტი, ბოლომდე დარჩება სწორედ ის ადამიანი, რომელიც არ ჩაკეტავს საზღვარს და სივრცეს. დიახ, ეს მთავარია. როდესაც ლაპარაკობენ ფილმზე მიფრინავენ წეროები, მუდმივად საუბრობენ, რომ ამ ფილმის დამსახურება არის ურუსევსკის დამსახურება, ნუ ასე არის უკინოთეორიაში, და რომ არა ურუსევსკი შეიძლებოდა არ ყოფილიყო გადატრიალება კინოში. რაც რა თქმა უნდა არ არის სწორი, იმიტომ რომ ამის ნიმუში არსებობს, როცა ურუსევსკი და კალატოზიშვილი ერთმანეთს დაშორდნენ. ურუსევსკი იყო უკვე სრულიად თავისუფალი და გადაიღო ძალიან ცუდი ფილმები, უკვე მან როგორც რეჟისორმა გადაიღო ცუდი ფილმები და მიუხედავად იმისა, რომ ურუსევსკი რა თქმა უნდა გენიალური ოპერატორი იყო, რომ შევადაროთ ჩვენ ერთმანეთს ჯიმ შვანთე და მიფრინავენ წეროები, ჩვენ დავინახავთ, მიხვდებით იმ ცოტას ვერ, რომ ეს არის ერთი და იგივე ადამიანის გადაღებული, რომლისთვისაც მთავარი პრინციპი არის, რომ ის არა მარტო გზას ხსნის, ესე იგი ის გზას ხსნის არა როგორც ასე ვთქვათ სოციალური ცხოვრების გაუმჯობესებას, არა მხოლოდ იმიტომ, რომ სვანეც მიეცემა საშუალება, რომ დაუკავშირდეს ბარს და ეს ადამიანები აღარ დაიხოცონ, არამედ მენტალურ განსხვავებას შეიძლება ასე ვთქვათ, მენტალურ სიახლეს. Იქ ამ ფილმში ყველაზე მნიშვნელოვანი არის სივრცის გახსნის პრობლემა. თქვენ იცით, რომ კალატოზიშვილმა მაშინ მოულოდნელად გამოიყენა სუბიექტური კამერა და ისეთ ჩვეულებრივ ეპიზოდშიც კი, როდესაც ადამიანს თავბრუ დაეხოვა და ეს სვანური კოშკები დატრიალდებიან, მან ჩადო სწორედ ის იდეა, რომ მისთვის ყველაზე მთავარი იყო მაყურებელზე ზემოქმედება, მაყურებლის განთავისუფლება, ასე ვთქვათ, ჩაკეტილობისაგან და მაყურებლის და კამერის გაერთიანება. როდესაც ის იღებს ფილმს მიფრინავენ წეროები, რატომ არის მიფრინავენ წეროების რევოლუციური ფილმი, არა მხოლოდ იმიტომ, რომ მან გამოსახულების გამო, სუბიექტური კამერის გამო და ასე შემდეგ, ეს არის პირველი ფილმი განსხვავებით, ვთქვათ, ჭიაურელის აი ამ მაგარი ბიჭებისგან, ანუ თანამთქმრივისგან, რომელშიც ადამიანი შეცდომას ჩადის, ვთქვათ, შეცდომას ჩადის სტალინური კინოს საზღვრებში და ფარგლებში, ანუ ქალი, მოდით ასე ვთქვათ, ღალატობს და ეს ხო შეუძლებელი იყო, რომ უღალატა ქალი სტალინური პერიოდის კინოში დადებითი გმირი ყოფილიყო და ის არის დადებითი გმირი. იმისათვის, რომ მაყურებელი, რომელიც როგორც ჯერ კიდევ სტალინურია ეს წესები და კანონები თავში იყო, მაყურებელს გაეგო ამ პერსონაჟისთვის ეთანაგზო და არ დაეწყო საუბარი იმაზე, რომ აი როგორ უღალატა, თუნდაც ამ თავის ერთგულ ქმარს, კალატოზიშვილმა მოიგონა სწორედ სუბიექტური კამერის პრინციპი. ანუ აიძულა მაყურებელი ეცხოვრა ამ ვერონიკას ცხოვრებით. ესე იგი, ამ არჩევანს აკეთებს უკვე მაყურებელი და არა ვერონიკა. შეიძლება ასე თქვას, უფრო სწორედ, მაყურებელი ვერონიკასთან ერთად. და მაყურებელმა ეს მიიღო, ანუ მაყურებელმა მიიღო ეს სუბიექტური კამერა. Მე ვფიქრობ, რომ გავადრო და
David Kakabadze-ს და David Kakabadze-ს ღვაწლს და იმ ადამიანების ღვაწლს, რომელმაც ავანგარდი მოიტანეს ევროპიდან საქართველოში, უფრო მეტად დავაფასებთ და განვასხვავებთ კიდეც. Da, Kakabadze, განსხვავებით ჭეაურელისგან, იმდენად ჭკვიანი აღმოჩნდა, რომ როდესაც მას უკვე აიძულებდნენ სტალინი გამოჩენილიყო, ასე ვთქვათ, მის ფერწერაში, ჩვენ ვიცით მან რა გააკეთა, მან დატოვა თავისი პეიზაჟები ისეთი, როგორიც იყო, და კუთხეში ჩახატა სტალინისტების მიტინგი. Ну, и დაახლოებით ისე ელ გრეკომ როგორც გაუკეთა თავის დამკვეთს, როცა წმინდა მავრიკიუსის წამება დახატა, იცით რომ დამკვეთმა დაუკვეთა, ისე დამკვეთი უკვეთავს მას წმინდა მავრიკიუსის დაკვეთას, მას წამებას და როდესაც მიაქვს სურათი, სად არის წმინდა მავრიკიუსის წამებაო, არის გაბრაზებული დამკვეთი, იმიტომ რომ წინ არის ესეთი ამაყი რომაელი ჯარისკაცები, ძალიან ბედნიერები, ერთმანეთს ესაუბრებიან და სადღაც კუთხეში უჩვენა, რომ აი აქ არის წამება, როგორ რაც თქვენ ის დაიხატეთო და ასე დააკმაყოფილა თავისი დამკვეთი. ზუსტად იგივე გააკეთა კაკაბაძემ, როდესაც ეს სტალინისტების მიტინგები მიუხატა, ან ლენინისტების, უფრო ლენინიც არის ხო, და წითელი დროშები მიუხატა თავის იმერულ პეიზაჟებს და ვერაფერს აღარ იტყოდნენ. ესე იგი ასე განვითარდა დავით კაკაბაძე, მაგრამ ის სოციალისტი არ გამხდარა, მიაღწია ამას შეიძლება ასე ითქვას. Akedan gamomdinare, როგორც ხედავთ, ან მიუხედავად ამ ძალიან ძიმე დროისა, მე მაინც გქონია, რომ ეს ძალიან მარტივი ფორმულები, რომელიც მოგცა იგივე გროისმა ან კრაკაუერმა, ზედმეტად გენერალიზირებულია და გენერალიზაციას უნდა მოვერიდოთ, რა თქმა უნდა, როდესაც ისტორიაზე ვსაუბრობთ. აი ამის თქმა მინდოდა სულ. დიდი მადლობა. Cuşitiogi mai sunt azi mi-a trebuit urada aizula dar tot zi dar este foarte foarte are azi Georgia. Iată. Poate cu Da, Carlos Carlos Nicolae Șingelarias șepta Marjanișu. Marjanișu. Marjan da, cuțoa Marjanișu este rost teatru șepta Pinis, ho. Da, mereu ho Marjanișu în cinești stăvida, da, ești Carlos. Rogut, da. Ai Juana Rogut Kinos asistenti. Kinos asistenta Ai Juana Rogut Maxos, ra quite Kinos Karishlis țin Melconi. Agar arsebobs es filmi, Ai Juana Rogut asistenti. Ho, ano es khol nishnoda imas, ro Carlos teatris gamoixara Kinos. Dia rătcuam da, mătucui rom, mări chordi zâlion dîi găurile la condat mătucii, băiară ortiat sotne da, tu gări dar băși tiat sotne albat câmi stare strom, mă vici rom tu când îi Ahmed eli, tot a câmi stare bun da, ho, marjanișuri este bine zgâne, vici rom îi găve marjanișuri zgoerdi tihune, dom xatra bine rom, levici rom levici gări să des rusuri avangardi zgâurile la condat toasest, ho, câmi câeli roa tu mă gări da. 20-ი რომ არის. როგორ არა, განიცადეს მარჯანიშვილი, მაინც დარჩა აი სტანისლავსკის თეატრის გამგრძელებლად, ხო, აკადემიური თეატრის და ფილმებიც ასეთი აქვს სამწუხაროდ. ფილმებშიც ის არის ესეთი რევოლუციამდელი სალონური კინემატოგრაფის რეჟისორი. ის რა თქმა უნდა, რაც დარჩა. ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ის, რომ ესენი და ოცნებობდნენ ახალი თეატრის შექმნაზე, ირაკლი გამრეკლს პროექტიც კი აქვს ამის, რომელიც ცირკში იქნებოდა გადატანილი. ანუ ეს ახალი თეატრი უნდა ყოფილიყო ცირკი, ცირკის არენა, სადაც აღარ იქნებოდა ესე იგი ძველი თეატრისთვის დამახასიათებელი ლოჟა, იარუსები, ვიღაც კარგად ზის, ვიღაც ცუდად ზის, მდიდარი ადამიანი ამ მეფე ზის ცენტრში და ლოჟაში და ასე შემდეგ, და ყველა იქნებოდა თანასწორი. ცირკის იდეა იყო ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად ეს შეცვლიდა მსახიობის თამაშის პრინციპსაც. ჩვენ მსახიობის თეატრში ვეუბნებით, რომ შენ ერთნაირად უნდა ითამაშო, უნდა გახსოვდეს, რომ იარუსზე ვიღაც ზის, გვერდზე იქ ზის და ასე შემდეგ, ანუ შენი მიმიკა, ჟესტი უნდა იყოს ხაზგასმული, იჩურჩურე ხდა მაღლა, ხო, ეუბნებიან სამწუხაროდ ჩვენ თეატრის მსახიობები ვერ სწავლობდნენ ჩურჩულს, მაგრამ ნუ იჩურჩულო ხმამაღლა, ხო, ეს იყო პრინციპი. Და აქ უკვე ეს პრობლემა ადვილად გადაწყრებოდა, იმიტომ რომ მსახიობი ყველასთვის ერთნაირად თამაშობდა. ანუ თანასწორობის იდეა უკვე ესთეტიკაში უნდა ყოფილიყო. მე არ ვიცი, თუ თეატრსოდნე არის აქ, ვინმე შეიძლება გამისწოროს კიდევ, რომ მე არ დაინტერესებულა თეატრის ისტორიით, მაგრამ რამდენადაც ვიცი,
Marjan Shuma is very more Hirham. Now do a very more. I think I'm from Lulashi, we come in this way, Chops. Ворчит машин за кибер. Я на регистре не могу. А, я так мало. А, я могу не хрену, да. А, я так мало. Я. Nu știu, nu are cine bude, scoară mai cine bude. Ho, televizia chiar așa cum te mai dau. Propagandist, scoasă așa o lebăs, că am mai făcut în urmă, am mai făcut în urmă. Cam, tidi mă drogă, pădați?